განათლებისა და მეცნიერების მინისტრი თამარ სანეკიძე კი არ გამორიცხავს, რომ პროკურატურა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელის ბუბა კუდავას საქმიანობით დაინტერესდეს. მინისტრის განცხადებით აუდიტის სამსახურმა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრში მუშაობა უკვე დაასრულა და მისი შედეგები დღეს გახდება ცნობილი. თამარ სანეკიძეს ხელნაწერთა ცენტრის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი პასუხობს ბუბა კუდავას აზრით, განათლების მინისტრის ცენტრის ხელმძღვანელის პოსტზე პრინციპული ადამიანი არ სჭირდებოდა და ახლა მას ბოლშევიკური მეთოდებით ეფუძვიან. ხელობა იყო ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში უკვე გადიოდნენ დასრულ საბოლოო ვერსიას, როგორც ხელნაწერთა ცენტრის წარმომადგენლები, ასევე განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შიდა აუდიტის წარმომადგენლები. Ну, у нас уже кавастрах молодежи цин. Арис то ара ეს სხვადასხვა ორგანოებში გადასაგზავნი მასალა, ამას საბოლოო დაგვიდასტურებს აუდიტი. აუდიტის შედეგები დღეს უკვე შეიძლება რომ საჯარო იყოს, იმიტომ რომ დასრულდება. არავის ამ ქვეყანას არ შერჩენია არასოდეს არანაირ ძალადობა, არანაირი უსამართლობა. არავის არ შერჩენია მართალი კაცის ძევნა. თუ ამას ისტორიაში ჭირდებოდა საუკუნეები და ათწლეულები, რომ თავის სახელები დარქმეოდა მოვლენებს, დღეს 21 საუკუნეა, დაჩქარებული ტემპია და სულ მალე ყველაფერს თავის სახელი დაერქმება.